მოგესალმებით, დღეს 1 ოქტომბერია საპარლამენტო არჩევნების დღე ამ წუთებში მედია ცენტრში არასამთავრობო ორგანიზაციები ბრიფინგს მართავენ. ჩვენ შეგვიძლია ეს ბრიფინგი პირდაპირ ეთერში შემოგთავაზოთ. წარმოგიდგენთ ინფორმაციას არჩევნების გახსნისა და კენჭისყრის პროცედურის დაწყების თაობაზე. ჩვენი ორგანიზაცია არჩევნების დღის დაკვირვებას ახორციელებს ხმების პარალელური დათვლის, ეგრეთ წოდებული PVT მეთოდოლოგიის საფუძველზე. დამკვირვებლები გადანაწილებულნი არიან სტატისტიკურად მყარი წარმომადგენლობითი და შემთხვევითი შერჩევის პრინციპით იდენტიფიცირებულ საარჩევნო უბნებზე, რაც მიღებული სტატისტიკური მონაცემების მთელი ქვეყნის მასშტაბით განზოგადების და არჩევნების დღის მთლიანი პროცესის ზუსტი და ყოველმხრივი შეფასების საშუალებას იძლევა. ამ დროისათვის სამართლიანი არჩევნების ინფორმაციით უბნის გახსნის პროცედურები კანონმდებლობის შესაბამისად ჩატარდა მთელი ქვეყნის მასშტაბით 77.2% შემთხვევაში, 20% შემთხვევაში საარჩევნო უბნებზე დაფიქსირდა უბნის გახსნისა და მოწყობასთან დაკავშირებული მცირედი ხარვეწები, ხოლო საარჩევნო უბნების 2.5%-ში უბნის გახსნის პროცედურები ჩატარდა კანონით დადგენილი პროცედურების დარღვევით. პირველი ამომრჩევლის მისაღებად დილის 8 საათისთვის მზად იყო უბნების 91% და აღნიშნული პროცენტი ემთხვევა 2008 წლის საპარლამენტო არჩევნების მონაცემებს. ამ დროისათვის ძირითადად თბილისში შეინიშნება ამომრჩევლის საკმაოდ მაღალი აქტიურობა, რაც ქმნის რიგებს არჩევნო უბნებთან, თუმცა ამ ეტაპისათვის საარჩევნო ადმინისტრაცია ახერხებს წესრიგის შენარჩუნებას. ძირითადი ტენდენციები დარღვევებისა, რაც ჩვენს მიერ დაფიქსირდა, ეს არის სამართლიანი არჩევნების დამკვირვებლების უფლებების შეზღუდვის 7 ფაქტი, ეს დაფიქსირდა კასპის 32, ვაკის 70, ბათუმის 105, მარნეულის მერვე, საგარეჯოს 46, ქუთაისის 70, რუსთავის 50 საარჩევნო უბნებზე, თუმცა ამ ეტაპისთვის დარღვევები აღმოფხრილია. ასევე უბნის გახსნის პროცედურების დარღვევების 3 საარჩევნო უბანზე დაფიქსირდა, ეს იყო მარნეულის მერვე, საბურთალოს 57, საგარეჯოს 46 საარჩევნო უბნები და მარკირების არ შემოწმების ფაქტი არაერთგზის დაფიქსირდა გდანის 53 საარჩევნო უბანზე, თუმცა საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ მოახდინა დროული რეაგირება. ამ დროისათვის სამართლიანი არჩევნების მიერ წარდგენილია საარჩევნო კომისიაში 13 საჩივარი. ეს არის ამ დროისთვის ძირითადი მდგომარეობა და სამართლიანი არჩევნები მოუწოდებს ყველა მოქალაქეს იაქტიურონ და ყოველგვარი ზეწოლისა და ზეწოლის გარეშე დააფიქსირონ საკუთარი ნება სასრული კანდიდატის და პარტიის სასარგებლოდ. დიდი მადლობა.